გამარჯობა, თოგორებო. მე დღეს გაჩვენე როგორ გავახსნა დედი. პირველ რიგში შევდივარ მაი კომპიუტერში. შევდივარ ზემოთ. დედი გემშვიდა და აქ ამოგვიყრი ძელ კომპიუტერში რაც არის ფაილი. და რა თქმა უნდა შეგვიძლია დავთვალოთ. შემდეგ რომელიც არ მოგწონება რომ დავთვალოთ. კომპიუტერ დავწერალოთ, გამოვდივარ ლოკალზე მარჯვენა ხელა ვაწერ და სულ ბოლოს აი სულ ბოლოს რომ ვაწერებით და მოგვიწეს აი ეს ფანჯა. შემდეგ ჩვენ შევდივართ დისპლეის კონსოლია ვაწერებით და აქ რაც არის ყველაფერს მოუნიშნავთ. Da okay. Dele fast. Ah, abuelo de bit. Gente, ah, hacemos todo, a ver. Da okay. Gente, a COVID todo, todo da COVID la monitorio, tú debes estar solito COVID todo. Da okay. Sende county, sende gigrone el, da más abuelo de, más la mamá te dijo onda, o de, me agarra abuelo de, me sale, da, sende, ahí está, ahí se va, me siento okay, da, hace casi todo de base de ski, me tiene a hacer de base de mi computer, da, agarra mi casa de hacer computer y და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, დააქტიურეთ დასკრაკი და არასდროს არ გამოტოვებთ ჩემ ვიდეოს. დროებით.